მოგესალმებით დიანა და ძალიან სწორი აქცენტი გააკეთე ახლა შენ, იმიტომ რომ ერთის მხრივ, როდესაც ჩვენ ვისმენთ და წავიკითხეთ ყველამ და ვნახეთ და გავეცანით ანგარის საქართველოსთან დაკავშირებით, მეორე მხრივ მაგალითად ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტზე, როდესაც მარტაკოსმა წარადგინა გაფართოების წლევანდელი ანგარიში, დასანანი შეიძლება სუდათ ნათქვამია, მაგრამ ნამდვილად ჩვენთვის დასანანი იყო მოსასმენად ის პროგრესი, რაც დადეს სხვა ქვეყნებმა და სხვათა შორის პრეს-რელიზში, რომ გადახედოთ საქართველო თურქეთის ქვემოთ იყო აღწერაში და რიგითობის მიხედვითაც რასა იუკნევიჩიანე მომხსენებელი ჩვენზე ბოლო სიტყვით გამოვიდა კომიტეტის სხდომაზე. 4 ქვეყანა გამოყო დიანა მარტაკოსმა წარმატებული ევროინტეგრაციის გზაზე და ითქვა რომ მაგალითად ისინი მოახერხებენ 2028 წლამდე, ანუ ამ ტემპით თუ გააგრძელეს მუშაობა 2028 წლამდე უნდა დახურონ მოლაპარაკებები ევროკავშირში გაწევრიანებაზე. ყველაზე უფრო წარმატებულ ქვეყანად დასახელდა მონტენეგრო და მარტაკოსმა თქვა რომ თუ ქვეყანა ასე გააგრძელებს 2006 წლის ბოლოსთვის შესაძლოა დახუროს მოლაპარაკებები. მეორე ქვეყანა არის ალბანეთი და დაახლოებითი ვადა არის 2027 წელი და ჩვენი ყოფილი ტრიოს წარმომადგენლები, რაც ჩვენთვის ყველაზე მტკივნეულია და აქ არაერთხელ ძალიან კაფიო და ძალიან ხაზგასმით იქნა აქცენტი გაკეთებული, რომ უკრაინა ქვეყანა, რომელიც არის ომის ქარცეთში გახვეული, რეფორმებს წარმატებით ასრულებს. არავინ იფიქროს აქ, რომ იქ არ არის პრობლემები. მაყურებელს ხშირად გონია, რომ რაღაცნაირად უკრაინის მიმართ უფრო სხვანაირი დამოკიდებულება სწორედ ომის გამო. არა, ჩვენ კარგად გვახსოვს თამარ, მათ შორის ანტიკორუფციული ბიუროს და სხვა საკითხებთან დაკავშირებით რა ტიპის პროტესტი იყო შიგნითაც და ბრიუსელის მხრიდანაც. კი და ახლა დიანა არც მალავენ რომ კორუფცია ერთ-ერთი პრობლემა არის, მაგრამ ქვეყანა მთავარია რომ პოლიტიკურ ნებას აჩვენებს და რეფორმებს ასრულებს. ასე რომ ევროკავშირი ძალიან ობიექტურია და რომ დაუბრუნდე შენს მიერ დასმულ საკითხვას, მე ამ 4-ში კიდევ 2 ქვეყანა, სწორედ მოლდოვა და უკრაინა არის, რომელთა მოლაპარაკებების დასრულების სავარაუდო ვადა 2028 წელი დასახელდა და აი წარმოიდგინეთ ამ ვითარებაში ქართულმა ოცნებამ 1 წლის წინ თქვა რომ 2028 წელს დაუბრუნდება ევროინტეგრაციას და ამ შემთხვევაში კითხვა უნდა დაუსვას და მაყურებელმა თუნდაც ქართულ ოცნებას სულ რომ ასე იყოს დიანა და თქვა 2028 წელს დაუბრუნდით, ანუ წარმოგიდგენიათ ჩვენ რამხელა ნაბიჯები გვაქვს უკან გადადგმული, ამ ნაბიჯების პოლიტიკური ნება უცებ თუ დადგა 2000 ანუ უკან გატანის ამ გაწვევის ამ დრაკონული კანონების და 2028 წელს მართლაც ქართული ოცნება უცებ მოინდომებს უკან დაბრუნებას ევროინტეგრაციის გზაზე და დაიწყებს პროცესს ამ კანონების უკან გაწვევის. ჯერ მარტო რა დრო დაგჭირდება რომ მივიდეთ იქამდე, სადაც ვიყავით თუნდაც 2002 წლის წინ, ანუ 2 წელი ხო მაინც დაგჭირდება. თქვა ელჩმა ჰერჩინსკიმ რომ საქართველო არის ახლა იმაზე უფრო ცუდად თუ თქვა რომ ისე როგორც 2023-ში, ანუ პროგრესი არ არის. ხო, ანუ იცით მინდა შევაჯამო, რომ ადამიანებმა უნდა გაიგონ, თქვათ მათთვისაც უნდა იყოს ძალიან საყურადღებო, ვინც გულშემატკივრობს ქართულ ოცნებას, მაგრამ სურს ჩვენი ქვეყანა იხილოს ევროკავშირის წევრად. ფიზიკურად ვერ მოხერხდება, თუ კი იქნება პოლიტიკური ნება, თუნდაც 2028-ში რომ დავუბრუნდეთ ამ გზას, ფიზიკურად ვერ მოხერხდება ჯერ
წასვლა იქამდე სადაც ვიყავი და მერე წინ წასვლა და დაწევა იმ ქვეყნების რომლებზეც ამბობენ რომ 2028-თვის უკვე დასრულებული ექნებათ მოლაპარაკებების ანუ ყველა ის პირობა შესასრულებელი და მაგალითად მომხსენებელმა მოლდოვაზე სვენ მიქსერმა თქვა რომ ქვეყანა დღეს უკვე მზად არის კოპენჰაგენის კრიტერიუმის 3 თავის გახსნისთვის და ჩვენმა მაყურებელმა და საქართველოში ბევრმა ისიც არ იცის რომ მოლდოვამ და უკრაინამ სკრინინგის პროცესი უკვე დაასრულა ეს ნიშნავს იმას რომ ანუ უნდა იყოს ნათარგმნი ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნის ენაზე კანონმდებლობა ევროკავშირში გასაწევრიანებელი ქვეყნის და მოხდეს სკრინინგი რამდენად შეესაბამება მათი კანონმდებლობა ევროკავშირის კანონმდებლობას და უსწრაფეს პერიოდში დაასრულა ორმა ქვეყანამ სკრინინგი და კიდე ერთი ტენდენცია არ ვიცი დააკვირდი თუ არა სერბეთზე იყო ბევრი საუბარი და სერბეთს რაც მარტაკოსმა ძალიან ხაზგასმით თქვა და მსგავსება დავინახე ჩვენ სერბეთს და საქართველოს შორის იყო ეს ანტიდასავლური აი ეს ნარატივები და დეზინფორმაცია და ამ ხრივ ასევე მაყურებელს შეუძლია გაავლოს პარალელი ხო სერბეთში როგორი უფრო რუსეთისკენ გადახრილი ხელისუფლებაა და ანუ კითხვები მინიმუმ კითხვების გაჩენის საფუძველს იძლევა ეს ყველაფერი რომ რატომ არის მსგავსება თუნდაც სერბეთსა და საქართველოს შორის ამ ხრივ და კომისიის ბრიფინგზე ჟურნალისტმა დასვა შეკითხვა რომ ელოდება თუ არა და შესაძლებელი არის თუ არა რომ თქვა სერბეთის თუ გაგრძელდა უკუსვა სერბეთიც მივიდეს საქართველოს დონემდე და რომ კანდიდატის სტატუსი მხოლოდ ხაღალზე დარჩეს და მარტაკოსმა რატომღაც ძალიან გადაჭრით უპასუხა რომ არა ეს ამას არ ელოდება ასე რომ იცი ახლა ძალიან კარგია რომ ამ კუთხით შლი ამ თემას იმიტომ რომ აქ მართლა დოკუმენტის საკითხი არ არის აქ ერთიანობაში უნდა შევაჯამოთ ტრენდებს შევხედოთ სხვა ქვეყნებს დავაკვირდეთ და ამას თუ დავაკვირდებით ჩემი აზრით უფრო ტრაგიკული და უფრო მძიმე ჩანს ჩვენი მდგომარეობა და არა მხოლოდ იმ 90 ფურცელზე გაწერილი ისიც საკმაოდ მძიმე შეფასება რაც წლევანდელ ანგარიშია. კი ბატონო თამარ ასევე საინტერესოა თბილისში ევროკავშირის ელჩი ლაპარაკობდა იმის შესახებ რომ ეს მაინც არ არის წერტილი რომ კარი ღია ამ ხრივ რა ითქვა ბრიუსელში არის საინტერესო რა შეიძლება გაკეთდეს იმიტომ რომ მათ კომუნიკაციაც ხელისუფლებასთან აქვთ მინიმალურ დონეზე ამ ხრივ სხვათა შორის პაპუაშვილის საპასუხო ბრიფინგში იყო ასეთი აქცენტი რომ რაღაც შორიდან ქედმაღლურად გველაპარაკებიან და თავად აქვთ უკუსვლა ბრიუსელს ევროკავშირს ეს იყო პასუხი თბილისიდან ბრიუსელში გაკეთებულ განცხადებებზე შავალუა პაპუაშვილის პასუხი მოვისმინე და კომენტარს როგორც ჟურნალისტი ამაზე ვერ გავაკეთებ გარდა იმისა რომ ძალიან მაგონებდა ჩემი ბავშვობის მოგონებებს საბჭოთა სამი ერთი არხი იყო თუ გახსოვს სადაც არ უნდა გადაგერთო ერთი და იგივე რაღაც ნარატივი ისმოდა გარე მტერზე და რომ ყოველთვის ვიღაც სხვა იყო დამნაშავე და საბჭოთა კავშირი ყოველთვის ყველაზე წარმატებული და წარჩინებული იყო ამის მეც ვერაფერს ვიტყვი რაც შეეხება იმას რომ კარი ღია კი ბრიუსელში მუდმივად აფიქსირებენ ამას და ასევე მოდი პირდაპირ ფაქტებით ვისაუბროთ ბოლო ბრიფინგი რომელიც მარტაკოსმა და კაია კალასმა გამართეს ახლა კომისიაში რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა მარტაკოს ჰქონდა ალბათ უსმინე ძალიან კაფიო ძალიან თარგეტირებული სწორედ მიმართული ეს მიმართვა ქართველი ხალხის სადმი სადაც მან ქართულ ხალხს უთხრა რომ ეს გზა რომელიც არჩეულია ქართულ ოცნებას ჩვენს ქვეყანას ევროკავშირში ვერ მიიყვანს და აქვე ზუსტად აი ეს ღია კარის დემონსტრირებაც მოახდინა რადგან მან თქვა რომ იმისთვის რომ სანამ ანუ არ იქნება თქვათ განთავისუფლებული დაპატიმრებული ადამიანები უკანონოდ ჟურნალისტებს არ მიეცემათ საშუალება რომ ადამიანურ პირობებში იმუშაონ მანამ
ქართულ ოცნებასთან დიალოგი ვერ შედგება და ელჩმაც როგორც შენ თქვი დააფიქსირა პრინციპში ძალიან კარგად იცის ხომ ყველამ ჩვენც კი ვიცით დიანა რა მოთხოვნები აქვს ევროკავშირს და ეს მოთხოვნები არ არის რაღაცა მათი მართლა აკვიატება ხომ ეს ის ფუნდამენტალური საკითხებია რის გარეშეც დემოკრატიული ქვეყანა უბრალოდ დემოკრატიას ვერ ყალიბდება აქ რაზეა ხო ლაპარაკი ადამიანის უფლებების დაცვაზე არჩევნების ნორმალურად ჩატარებაზე პარტიების თავისუფლებაზე პლურალიზმზე აზრის გამოხატვის უფლებაზე და აქციაში მონაწილეობის უფლებაზე ასეთი დონის ელემენტარულ ფუნდამენტალურ საკითხებზეა საუბარი და რა თქმა უნდა დიახ, თამარ, საინტერესო ასევე მინდა რომ მაყურებელს გქონდეს ამაზე თქვენგან ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. ეს არის უვიზო მიმოსვლის ბედი, ევროკავშირი ახალ ეს ვთქვათ მექანიზმებზე მუშაობს, რომელიც ეს ვთქვათ მზად იქნება. ეს გაფართოების ანგარიში პირდაპირ არ არის მიბმული, მაგრამ იქნება თუ არა რაიმე ფორმით მიბმული, მოდი იყო თუ არა ამაზე ლაპარაკი დღეს პრესკონფერენციაზე. კი, ამაზეც ხაზგასმით ისაუბრა მარტაკოსმა, მან აღნიშნა, რომ ნოემბერში ელოდებიან, რომ საბოლოოდ იქნება მიღებული უვიზო რეჟიმის შეჩერების ახალი მექანიზმი და სწორედ 17 ნოემბერს ველოდებით, რომ ზოგად საქმეთა მინისტრების საბჭოს ხდომა, ეს არის უკვე ბოლო ეტაპი და ამის შემდეგ გადაწყვეტილებას როცა მიიღებს საბჭო, როგორც ვიცი, დაახლოებით 20 დღე არის საჭირო იმისთვის, რომ შევიდეს ძალაში და ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნისთვის აუცილებელი იყოს შესასრულებლად, ანუ დაახლოებით დეკემბრის ბოლო უწევს დეკემბრის შუა რიცხვებში, დეკემბრის ბოლოსთვის ტრადიციულად იმართება წლის შემაჯამებელი სამიტი ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების და როგორც მარტაკოსმა ერთგვარად დაანონსა, შესაძლოა ველოდოთ, რომ ასევე წინ გველოდება კიდევ ერთ ჩართვას გავაკეთებ, რომ წინ გველოდება ანგარიში კონკრეტულად უვიზო მიმოსვლის პირობების შესრულებაზე და ალბათ სწორედ ამ ყველაფრის საფუძველზე მე საერთოდ არ გამოურიცხავ, რომ ევროკომისია წინადადებით შევიდეს, აი რასაც ვლაპარაკობთ ბოლო პერიოდში, რომ ამ მიზნობრივი ჯგუფებისთვის იყოს შეზღუდული უვიზო მიმოსვლა საქართველოსთან დაკავშირებით, რაც პრინციპში ძალიან ღიად აღნიშნა დღეს მარტაკოსმა და ნუ ალბათ ან წლის ბოლოსთვის თუ მოესწრება, ამას უნდა ველოდოთ, თუ არა და ალბათ უკვე შემდეგი წლისთვის გადაინაცვლებს და დამოკიდებულია ევროკავშირის დღის წესრიგზე, როგორ იქნება თუნდაც სამიტი ჩანიშნული და როდის შევა ძალაში 17 ნოემბრის შემდეგ. დიდი მადლობა თამარ ნუცუბიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში გვიყვებოდა რა განცხადებები